გილამშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. მე მინდა გავავრცელო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, სამართლებრივი ახსნა განმარტება ნამოხვანჰესის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით და ენკასთვის გადაცემულ მიწებთან დაკავშირებით. ეს ინფორმაცია და ამ საკითხზე ყურადღება მანამდე არავის დაუმახვილებია, თუმცა ის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. იცით, რომ მედიაში გავრცელებულია და საზოგადოებაში გავრცელებულია აზრი, რომ კომპანიას გადაეცა მიწა ორი სხვადასხვა ფორმით. 3 მილიონი კვადრატული მეტრი დაახლოებით გადაეცა მას საკუთრებაში და ასევე დაახლოებით 3 მილიონი კვადრატული მეტრი გადაეცა მას სარგებლობის უფლებით. ეს ყველაფერი გაკეთდა პრემიერ-მინისტრის განკარგულებით ჩირის ფასად რამდენიმე ლარად, როგორც იცით. მაგრამ ასევე გავრცელებულია მცდარი მოსაზრება, თითქოს ეს მეორე 3 მილიონი კომპანიას გადაეცა იჯარით. და ეს მოსაზრება მცდარია, იმიტომ რომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი დეტალი. ეს მიწა მას არ გადაეცა იჯარით, არამედ გადაეცა აღნაგობის უფლებით. და რომ არ დავიკარგოთ სამართლებრივ წიაღსვლებში, მარტივად რომ ახსნათ რა სხვაობაა იჯარასა და აღნაგობის უფლებას შორის. აღნაგობის შემთხვევაში კომპანიას აქვს უფლება მოითხოვოს კომპენსაცია ყველაფრის იმის, რისი ინვესტირებაც მან ფიზიკური ფორმით მოახდინა მიწაზე. იმ სამშენებლო ობიექტების, მოწყობილობების, იმ რესურსების, რომელიც მან მშენებლობაში დახარჯა. 99 წლის შემდეგ, ანუ გასვლის შემდგომ. ეს არ არის იჯარა. იჯარის შემთხვევაში, როდესაც კომპანია ან ფიზიკური პირი ქირაობს მიწას, მაშინ 99 წლის შემდეგ ის უბრალოდ მიდის და ვითარება 10 წელს უბრუნდება. ხოლო აღნაგობის შემთხვევაში, თუნდაც 99 წლის შემდეგ, ჩვენ ვალდებულნი ვიქნებით ავონაზღაუროთ კომპანიას ყველაფერი ის, რაც მან ამ მიწაზე ზევიდან მშენებლობის შედეგად დახარჯა. ელემენტარულად, რომ ვთქვა, სწორედ ეს არის ის, რაც აღნაგობის უფლება ნიშნავს. ანუ გამოდის, რომ თუნდაც 99 წლის შემდეგ, როგორც საუბრობენ მედიაში, როდესაც იყო მოლოდინი, რომ ჩვენ გრჩება ყველაფერი ჩვენ სახელმწიფოს ამ ჰესიდან, სინამდვილეში ჩვენ საბოლოო ჯამში იმ წლების შემდგომაც კი უნდა აუნაზღაუროთ კომპანიას ყველაფერი ის, რაც მან ამ მიწაზე ზევიდან დააშენა, ის ინვესტიცია, რაც მან ფიზიკური ფორმით გააკეთა. გამოდის, რომ ეს მაინც ჩვენ სახელმწიფოს განუზომელ უზარმაზარ ხარჯად დააწება თავს, თუნდაც იმ ვირტუალური 99 წლის შემდეგ, როდესაც კომპანიამ ტერიტორია უნდა დატოვოს. მე ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი დეტალია, რომელზეც უნდა ვიფიქროთ და რომელიც გაამძაფრებს ჩვენ ძალიან სერიოზულ კითხვებს და დამოკიდებულებას ამ კომპანიის მიმართ, ამხელა ჩვენი ქართული მიწის საკუთრების გადაცემის შესახებ. მადლობა.